გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ავაწყობთ კომპიუტერს, მაგრამ მე გადავწყვიტე ეს კომპიუტერი ავაწყოთ სხვანაირ ფორმატში. ეს იქნება კომპიუტერის აწყობის ვიდეო ვლოგი. ამ ვიდეოში ჩვენ ავაწყობთ შეკვეთილ კომპიუტერს, რომელიც შემიკვეთა მე ერთ-ერთმა ჩემმა გამომწერმა და ესეთი ვლოგის ფორმატი იქნება, სადაც გაჩვენებთ როგორ მივდივართ იქ ნაწილები, რო ჩამოდის იქ, რა ჩამოვა პირველი, მერე ჩავაყენებ და ანუ ვლოგი იქნება. ჩემი აზრით ეს ფორმატი უფრო საინტერესო საყურებელი იქნება, ვიდრე ჩვეულებრივი კომპიუტერის აწყობა. ამიტომ გადავწყვიტე ესეთი ახალი ფორმატი შემომეთავაზებინა თქვენთვის. აუცილებლად დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში, მოგწონთ თუ არა ესეთი ფორმატი და გავაგრძელოთ თუ არა შემდეგი ვიდეოების ესეთ ფორმატში გადაღება. ეხლა კი დავიწყოთ ვიდეო და ჩვენი ვიდეოლოგი. ამ ვიდეოში ჩვენ ავაწყობთ კომპიუტერს ჩემი გამომწერისთვის. ეს კომპიუტერი გამოვა საკმაოდ ძლიერი სისტემა, რაც დაჯდა 4500 ლარი. ახლა როგორ ხდება შეკვეთა, მაგასაც გეტყვით. ეს ყველაფერი დაფუძნებული არის ძირითადად ნდობაზე. ჩემი გამომწერები ნდობიან, ამიტომ წინასწარ მაძლევენ თანხას და მე ნელ-ნელა ვიწერ ნაწილს. აი, ბევრი აღარ ვისაუბროთ მაგაზე. პირველ რიგში ჩვენ რა გავაკეთეთ, ვიყიდეთ кейსი, რომელიც არის ამ პუტში. ეხა აი ამას რა უყო, არ ვიცი. Retard alert. That's not enough as piso unda akedan. Didi. ეს piso პირველში ესე გადავდოთ და გავხსნათ ეს кейსი არის ფიქულ მატრიცი. ანუ ვიკუთხე ისე. ფიქულ მატრიქს 70 არის, ესეთივე кейსი ჰქონდა ამ ბენის, ანუ ბენოს, როდესაც აუწყე კომპიუტერი. ძალიან კარგი кейსები არის, რაც ასე თუ ისე ბიუჯეტურ და ადეკვატურ ფასად არის საქართველოში და იყიდება. ესეთი кейსები ძირითადად განკუთვნილი არის ძლიერი სისტემების ასაცობად. რაზეც უკვე იმ ვიდეოში ვისაუბრე, მაგრამ მაინც მოკლედ ეხლა გამიხილავ. აი ესეთი кейსი გვაქვს, უკვე ვისაუბრე წინა ვიდეოში, მაგრამ მაინც ვიტყვი, აქ შეიძლება დაყენდეს 360-იანი გაგრილება, რასაც ჩვენ დავაყენებთ RGB-ს. ასევე წინ უნდა წავიდე ვიყიდოა ეს სამი კულერი, რადგან აი ამ кейსებს არ მოყვება ეს კულერები. დანარჩეს ნახავთ უკვე რო აიწყობა, როგორი იქნება და როგორი ლამაზი სისტემა გამოგვივა, მოკლედ მეგობრებო. რა ხდება, ფისოებო? მელი. გორდონ. ჩამოვიდა პროცესორი და SSD, მეგობრებო, ეხლა მივდივართ გამოსატანად. მივდივართ ჩემი ძმაკაცის Nissan TD-ით, ესეც ჩემი ძმაკაცი. USA to Georgia-ს ფილიალში მივდივართ, რომელიც კეკელიზეზე მდებარეობს. და რისი თქმა უნდა, პროცესორი და SSD ალბათ ყველამ ვიცით, ამ ხელაცაა წონაში, ამ ხელაა პროცესორი და რაც ხოთ ამ ხელაა SSD. და გადავიხადე 50 ლარი, როცა სხვა კომპანიებით რაც ჩამოვიტანე, მაგალითად წყლის გაგრილება დიდი ან დედაპლატა და ეგეთი რაღაცები 40-45 ლარი ანუ ჯდება ხოლმე საშუალოდ და იმის თქმა მინდოდა რომ ნუ გაიწერთ რა მსირი კომპანიით, მეგობრებო, რა რაღაცა პატარა დეტალის ჩამოტანაში გახდევინებენ იმ ხელავ თანხას, არ ვიცი, ალბათ უნდათ რომ დაიკეტონ, მოკლედ ვერ ხვდები რა. ეხლა წავალთ გამოვიტანთ და მე განახებ უკვე რა ჩამოვა. ხო, ალბათ კითხვა გაუჩნდება ზოგ-ზოგი ერთებს, რომ თუ ესეა, რატო იწერ USA to Georgia-თიო? ანუ არ ვიწერ, მე უკვე სხვა კომპანიებზე გადავედი. უბრალოდ სხვადასხვა ეკაუნტებიდან მაქვს ნაწილები შეკვეთილი, ნუ გამბაჟება და რაღაცების თავიდან ასარიდებლად. და ჩემ მეგობარს არ ქონდა სხვა, ანუ ჩემი ძმაკაცის პროფილით გამოვიწერე და ჩემ ძმაკაც არ ქონდა სხვა იმაზე რეგისტრაცია, დამეზარა მოკლედ და რადგან პატარა დეტალები იყო პროცესორიც და პატარა დეტალია SSD-ც, ამიტომ გამოვიწერეთ USA to Georgia-დან და როგორც ხედავთ, მეგობრებო, დაჯდა 50 ლარი. მე ორჯერ აღარ ვიზავ ამას ნაღდად. მეგობრებო, უნდა განახოთ, აი ნახეთ რამ ხელა ყუთში აქვს პროცესორი გამოგზავნილი. თან ეს არის OEM ვერსია. ანუ მხოლოდ პროცესორი, არანაირი ბოქს კულერი და არანაირი ყუთი რა. ჩვეულებრივ აი ესე თავის იმაში დევს. აი ამ ხელა ბუშტებიან იმაში რო არ ჩაედოთ ეს პროცესორი რა. ისე უეჭველი გზაში ალბათ დაზიანდებოდა. ამას ჩალიჩობს თვითონ USA to Georgia. მაქსიმალურად ზრდის შეფუთვას, რომ გადაგახდევინონ მეტი. ესეც M2 SSD მეგობრებო და ძალიან მაინტერესებს აი ამ ხელა პარკი რა თუნდო და აი ამ პატარა ყურს. ჩამოვიდა მეგობრებო, კიდე რაღაც რაღაცები. ისევ ტიდათი მივდივართ მე და ჩემი ძმაკაცი. და ვიღოთ საბურთალოზე მივდივართ, ერთ-ერთი ჩამომზიდი კომპანია არის, რომელსაც ხარ დავასახელებ, ნუ რავი რატომ დავარეკლამო.
და ვნახოთ როგორ ჩამოვა იმ კომპანიიდან, რანაირ შეფითებებში ჩამოვა, რა გადავიხადე ყველაფერში მაგასაც გეტყვით. ჩამოვიდა კერძოდ დედაპლატა, ოპერატიულები ჩამოვიდა და კვების ბლოკი, ხო? ასევე მერე უნდა გავიდეთ ვაჟაზდექთან, იქაც ერთ-ერთი კომპიუტერული მაღაზია არის, იქ უნდა ვიყიდო კულერები. კულერებსაც განახებთ. ეს არის 3 წალი RGB კულერი, რომელიც უნდა დაყენდეს წინა პანელზე. ანუ მოკლედ წავედით ახლა და შევხედოთ. ესე ჩვენი ნაწილები, მეგობრებო, ჩამოვიდა. როგორც ხედავთ, აი ესე არის ჩამოსული არაფერი დამატებითი შეფუთვები, აი ოპერატიულები თავის ორიგინალ შეფუთვაში, მაზერიც თავისივე ხუთით, არაფერი დამატებით ხუთში არ დევს და ესეც აი ამ ხუთში წვების ბლოკი არის. და აი ამაში, ხა ამ მაზერში გადავიხადე ჩამოტანაში სადღაც 35 ლარი და სადღაც ერთი 38 ლარი 40 ლარამდე კვების ბლოკში. და ამაში ალბათ რამდენი 15 ლარი არც კი. და რა ვიცი, აი არის შედარება, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეს კომპანიაც დიდათ იმ პონჩი არ მომწონს, რომ იგვიანებენ რა. ცოტა გვიან ჩამოვაქვთ, მაგრამ 100 ლარის 200 გრამიანი ნაწილში გადახდას, ჯობია ნამდვილად. ვიყიდეთ, მეგობრებო, კულერები. აი ესეთი კულერები არის. ეს არის ეგოტოპის ფირმის RGB კულერები. სეგოტოპი არის ჩინური ბრენდი, მაგრამ კარგი ხულერები არის. წინა ვიდეო თუ გაქვთ ნანახი, იქ იმ кейზზე დავაყენეთ წინ 3 წალი ესეთი ხულერი. საკმაოდ ნორმალურად ჩუმად მუშაობს. თან ნორმალური ჩინური ბრენდი არის, არ არის ესეთი ნოუ-ნეიმ ჩინური ბრენდი, რომელსაც არც თავიანთი საიტი აქვს, არც არაფერი. თავისუფლად შეგიძლია სეგოტოპი მოიძიოთ ინტერნეტში, არის ვიდეოები, რაც განხილვები, ნუ მოკლედ ნორმალური ჩინური ბრენდი არის. რაც შეეხება სხვა ცოტა ბრენდული კულერები, უფრო ბევრად ძვირიჭდებოდა, ეს ღირს ცალი 25 ლარი და დაჭდა რა თქმა უნდა 3 ცალი 75 ლარი. როგვეყიდა სხვა მაგალითად დიპ ქულის ან რამენ კულერ მასტერის კულერები 140-150 ლარი ჭდებოდა 3 ცალი ესეთი კომპლექტი და მოკლედ ესეთი ვიყიდეთ. ესეთ ჩვენი დედაპლატა, მეგობრებო, Aorus Phantom Gaming 4. ძალიან კარგი დედაპლატა არის, ეს არის X570 ჩიპსეტი, აქვს PCI Express 4.0, როგორც M.2 SSD, ასევე ვიდეო ბარათის სლოტიც 4.0 აქვს. ძალიან კარგი დედაპლატა არის ბიუჯეტურ სეგმენტში. რა თქმა უნდა, ეს დედაპლატა არ არის გათვლილი ახლა ტოპ პროცესორების დასარაზგონებლად, მაგრამ ისეთ პროცესორს, რომელიც ჩვენ გვიზის აქვს, Ryzen 5800X-ი, სტოქსი ხირებზე თავისუფლად ამუშავებს. ოპერატიული გვიდგას აი ეს Corsair Vengeance RGB Pro 3600 სიხშირეზე, 32 Gigabyte, ძალიან კარგი ოპერატიულებია, რომელიც უკვე ვთქვი, და ძალიან კარგად ამუშავებს Ryzen-ის სისტემებს, ანუ კარგად არის ოპტიმიზირებული მისი XMP. მოკლედ ახლა ბევრი რა ვილაპარაკოთ, ჩავსვით ოპერატიულები, ჩავსვით პროცესორი. ეს თერმოპასტა იმიტომ უსვია, რომ ჩემს კომპიუტერში უკვე შევამოწმე, მე როარ დაიწოს ვიღაც ვიღაცაა, მე ძმავეს არის ნახმარი პროცესორი უყიდე და რაღაცა. M.2 SSD-ს ჩავსვით, ეს არის Corsair-ის M.2 SSD 1TB-იანი. აი ეს არის MP600 Pro LPX. 7100 აქვს წაკითხვის სისწრაფე, ხოლო ჩაწერის სისწრაფე აქვს 5800. PCI Express 4.0-ზე მუშაობს ესეც, ძალიან კარგი M.2 SSD არის. და ნელ-ნელა მოკლედ ახლა უკვე ესეც ჩვენი ხულერებიც აქ ვიდევს. ჯერჯერობით კიდე არის ჩამოსასვლელი ნაწილები, მაგრამ ნელ-ნელა ნუ მოკლედ უკვე შეიძლება აწყობის დაწყებაც. ესეც ჩვენი კვების ბლოკი Corsair-ის ფირმის, მოდი ვნახოთ. აი ეს არის ჩვენი კვების ბლოკი. ეს არის კერძოდ RM850X-ი, ძალიან მაგარი კვებებია, მეგობრებო. სტოპფან ტექნოლოგია აქვს, ანუ სანამ გარკვეულ დატვირთვაზე არავა კვების ბლოკი, იქამდე ფანი არ ირთვება. აი ესეთი არის ფულ მოდულარი, როგორც ხედავთ, ყველა კაბელი შეგიძლიათ მოხსნათ. ასევე შეიძლება დაყენდეს აქ custom კაბელებიც, ვის ესეთ სისტემებს აწყობს. რა შეეხება, მეგობრებო, როგორც ხედავთ, აი 12 ვოლტზე აქვს 70.5 ამპერი. 850 ვატი მოდის მთლიანად 12 ვოლტზე. რო ეძახიან ხოლმე რეალური კვებაო, აი ეს არის რა. ძალიან მაგარი კვების ბლოკები არის. Corsair-ის საერთოდ ტოპი არის ესე ჩვენი კაბელები, რაც დაგჭირდება ხედან გამოვიყენოთ. მოკლედ ნელ-ნელა შეგვიძლია უკვე დავიწყოთ სისტემის აწყობა. ჩვენი კომპიუტერის აწყობის პროცესი მიმდინარეობს. ჩავსვით პლატა, პროცესორი, ოპერატიულები, დავაერთეთ ფრონტ პანელები, USB-ები და ასე შემდეგ.
და ეხა უნდა მივაყენოთ აი ეს სამი ფულერი წინ. აი ეს დაყენდება წინ აქ, რომ დაუბეროს სისტემას. და აქ ზევით ეხა ჯერ კიდე არ ჩამოსულა, აქ უნდა დაყენდეს ენერმაქსის 360-იანი რადიატორი თავისი სამი ფულერით და საერთო ჯამში ძალიან ლამაზი სისტემა გამოვა, მეგობრებო, მოკლედ ნახავთ ბოლოში რა იქნება. როგორც იქნა ვიდეო დაფაც ჩამოვიდა, დაიგვიანა ძალიან, დაგვიანდა თურქეთში მომხდარი ამ ამბების გამო რეისები იგვიანებს და როგორც იქნა მოკლედ ვიდეო ბარათ ჩამოგვივიდა, ეხა წავიღებ სახლში, ეს გადარჩა, ჩავსვლ კომპიუტერში და მოკლედ დასრულდება. ხო და კიდე ვინჩესტერი დაგჭა, ისიც არ ჩამოსულა, ალბათ ორშაბათს ჩამოვა რა. ჩაოლებრივი მყარი დისკი, მაგრამ ფაქტიურად სისტემა უკვე აწყობილი არის, აი ესეთი ვიდეო დაფაგვა, ამას გავხსნით სახლში გაჩვენებ პროდუქტს. გამარჯობათ მეგობრებო, ავაწყეთ როგორც იქნა სისტემა, წყლის გაგრილება დავაყენეთ. სატესტოდ ჩავსვით აი ეს ძველი ვიდეო დაფას 9800 GT. წყლის გაგრილებაც აი ესე არის და ჩვენი ვიდეო დაფას მოვიდა. ეხლა მის გამფუთვა გავაკეთოთ მოკლედ და მე დავაყენოთ ვიდეო დაფა შიგნით. მოკლედ მოდი გამფუთოთ მეგობრებო ჩვენი ვიდეო ბარათი. აუხსნათ. ოპა. ესეთ შეფუთვაში არის. ეს თავის საგარანტიო ტალონი არის Power Color-ის და თვითონ ვიდეო დაფა. ამოვიდე. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო დაფა თქვენ უკვე ნახეთ ჩემს წინა ვიდეოში, ზუსტად იგივე 9800X არის AMD-ი. Power Color-ის, კერძოდ Red Dragon-ის შესრულება არის. უკრიდან არის ესეთ თავისი backplate-ი, აქ თავისი plombi, თავისი დრაკონია ხატია. მოკლედ ძალიან კარგი ვიდეო დაფა არის, რასაც ახლა ჩავსვათ ჩვენ კომპიუტერში. კიდე მინდოდა ის მეთქვა, რომ აი ეს ქულერები, რასაც ხედავთ ზევითაც, ანუ ეს არის წყლის გაგრილება, დამავიწყდა მეთქვა 360-იანი ენერმაქსის წყლის რადიატორი დგას. RGB არის, ყველა RGB, უბრალოდ addressable RGB, რომელიც შეუძლია მე პატრონეს დააყენოს BIOS-იდან და ასევე თავისი soft-იდან, როგორც უნდა, როგორ ფერებზეც უნდა. ვისაც LED-ებთან თამაში უყვარს, შეუძლია ეს ყველაფერი გააკეთოს. მოკლედ ესეთი PC არის, დაწერეთ კომენტარებში, მოგწონთ თუ არა და ეხლა მომეტი, მიდი გიო, შენ გინდოდა ეს ის. მე ამის გამო დამეხმარა მხოლოდ. მაგარია. ესეთ ჩვენი PC. ხო და რა თავარია, კიდე დამოუწყდა ამ კომპიუტერში დაგვჭა შესაყენებელი 3TB-იანი ვინჩესტერი. აქ Corsair-ის PCI Express 4.0-ზე მომუშავე NVMe SSD დგას, 1TB-იანი. ვიდეო დაფის ქვეშაა და არ ჩანს და ამ კომპიუტერში ჩვენ კიდე დავაყენებთ 3TB-იან ქეშიან ვინჩესტერს, რომელიც კარგია, ნორმალურია და შემდეგ მე პატრონეს თუ მოუნდა კიდე ერთ SSD-ს ჩასვავს M.2 პორტი, გვაძლევს ამის საშუალებას. მოკლედ ესეთი კომპიუტერია, ბევრს აღარ გავაგზელებ და ტესტებსაც განახებთ, თუ რა ტემპერატურებზეა, როგორ არის და ასე შემდეგ. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთ ჩვენი კომპიუტერი, ჩავრთეთ, ჩავწერეთ Windows-ი, როგორც ხედავთ, ყველაფერი მუშაობს. ეხლა პროცესორის stress test-ი მაქვს ჩართული, ყველანაირი stress test-ებს და როგორც მოწმდება ყველაფერს დავაყენებ, BIOS-ის განვაახლეთ. მოკლედ ყველაფერს ვაკეთებთ და ყველაფერს ვაკეთებთ, ანუ ვამოწმოთ ისე როგორც საჭირო არის, რომ მე რაღაცა არ გამოხდეს და ტემპერატურები ვაჩვენოთ. როგორც ხედავთ, stress-ის დროს როგორი ტემპერატურები უჭირავს, რომ ნახოთ მეგობრებო. და მაღაზიებში რაღაც deep cool gamax-ებს და მსგავს cooler-ებს ვაყენებენ ესეთ პროცესორებზე, შეხედეთ 360-იან წყალს როგორ უჭირავს და უმკლავდება. ამას ქვია უმკლავდება. სხვა დანარჩენი სუსტი cooler-ები ესეთ სისტემებს, ესეთ top პროცესორებს ვერ უმკლავდება, რომ იცოდეთ მეგობრებო. მოკლედ ეხლა რამე თამაში ჩავწერ, ვიდეო დაფასაც დავტესტავთ და ამით დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც გინდათ რომ შემიკვეთოთ ესეთი კომპიუტერი, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Facebook-ზე, თუ
ვისაც ჯო ვისაც გინდათ რომ შემიკვეთოთ ესეთი ლამაზი და მძლავრი კომპიუტერი, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Facebook-ზე. ყველანაირ კომპიუტერს ვაწყობთ, რა თქმა უნდა, ამაზე ძლიერსაც, ამაზე სუსტსაც და მოკლედ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე, კარგად. Game over.